NATO's General Divani, Andres Fogh Rasmussen, მომოალყურა საქართველოს ეწევა. Ამის შესახებ Rasmussen-მა ქართულ ჟურნალისტებს ნიუ-იორკში განუცხადა, სადაც NATO რუსეთის საბჭოს ხდომა გაიმართა. NATO's General Divani, NATO რუსეთის ურთიერთობების კონტექსტში საქართველოს თემას შეეხო და დასწინა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხი ჩრდილო-ატლანტიკური ალიანსისთვის კვლავ მნიშვნელოვანია. Ჩვენი პოზიცია უცვლელი რჩება. Მოვითხოვთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის სრულ პატივისცემას. Ჩვენთვის მიუღებელია საქართველოს კუთვნილი ტერიტორიების ოკუპაციის გაგრძელება, განაცხადა რასმუსენმა. Საქართველოს თემას ეხმაურებიან ნიუ-იორკში მყოფი ესტონეთის პრეზიდენტი და პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრიც. Მათი თქმით, საქართველოს ოკუპაცია უნდა დასრულდეს. Our position remains the same. Ჩვენი პოზიცია იგივე რჩება. Ჩვენ მოვითხოვთ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის სრულ პატივისცემას და ჩვენთვის მიუღებელია საქართველოს ტერიტორიის ოკუპაციის გაგრძელება. Ჩვენ გავიმეორეთ ეს გზავნილი სრულად რუსეთის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე. Სამიზე ჩვენ ვისაუბრებთ ნატო-რუსეთის ურთიერთობებზე, ისევე როგორც ჩვენს კარგ პარტნიორებთან, მათ შორის საქართველოსთან ურთიერთობებზე. Კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ ამ შეხვედრებზე ჩვენს პოზიციას ნათლად დავაფიქსირებთ. მოხარული ვარ გაცნობოთ, რომ შემდეგ კვირას საქართველოში ჩამოვალ და იგივე პოზიციას ნატოს წარმომადგენლები კიდევ ერთხელ ნათლად დავაფიქსირებთ. Well, I think that საქართველოს შესახებ შემიძლია გითხრათ, რომ არსებული ოკუპაცია უნდა დასრულდეს. ეს არის ესტონეთის ოფიციალური პოზიცია. I'm not familiar with. კონიცით, რომ პოლონეთი მხარს უჭერს საქართველოს ნატოში ინტეგრაციას. ჩვენ მივესალმებით იმ ნებისმიერს, რასაც საქართველო ამ მიზნისთვის თქვამს. სამთავროს ეს პოზიცია მკვეთრად განსხვავდება რუსეთის ფედერაციის პოზიციისგან. საქართველოში მიმდინარე ეკონომიკური პროგრესი ნამდვილად შთაბეჭდილებების ქვეშ ვართ. მნიშვნელოვანია ის ინფრასტრუქტურული ცვლილებებიც, რაც აშკარად თვალშისაცემია. But I think it's one of those points